მოსამართლეს უფლება აქვს დააფიქსიროს თავისი პოზიცია იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ახლო წარსულში განვითარდა ქვეყანაში, ხედველობაში მაქვს ის მიზანმიმართული დისკრედიტაცია, რაც ხორციელდება სასამართლო ხელისუფლების მიმართ. რა სიტყვა მოსამართლეები, მე მაქვს სურვილი. იმედი ნაკლებად, მაგრამ სურვილი მაქვს, რომ ისინი დადგებიან ჩვენი მოქალაქეების მხარეს და კიდევ ერთხელ არ დაიცავენ ჩინჩალაძის კლანის ინტერესებს და კიდევ ერთხელ არ იქნებიან ამ ადამიანს, თავად არ აღმოჩნდებიან საბოლოო ჯამში ამ ადამიანის ხელში.